მთელი საქართველოს ზეიმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს პროფესიულ დღესასწაულს. მე მინდა ყველა პოლიციელს, ყველა ჩვენს დამცველს, ჩვენი უსაფრთხოების, ჩვენი შვილების და ოჯახების დამცველებს მიულოცო ეს დღე და უსურო დიდი წარმატება, იმიტომ რომ პოლიციის წარმატება არის ჩვენი ქვეყნის წარმატება, იმიტომ რომ სწორედ მათ მიერ შექმნილ სტაბილურობაზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის განვითარება. მინდა ასევე ყველას, ვისაც წვლილი შეაქვს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაში დღევანდელი დღე მიულოცო და უსურო წარმატება.